პარტია ხალხის ძალა ამბობს იმას, რასაც მათი არა ფსევდოლიბერალი კოლეგები დასავლეთში. ათეისტური, ნეომარქსისტული ქადაგებით, იდენტობის მოშლით, უაზრო დოგმებითა და ეგრეთ წოდებული ვოუკ, ანუ გაღვიძების იდეოლოგიით, გაჯერებული ევროპა არცერთ საღად მოაზროვნებს არ სჭირდება. მორიგ მიმართვაში პარტია აცხადებს, ჩვენ არ გვინდა ევროპა ქრისტიანობისა და ქრისტიანების გარეშე. ჩვენ არ გვინდა ევროპა, სადაც სქესი არჩევითია, ხოლო სქესობრივ ცხოვრებას არავითარი მორალური ზღვარი არ აქვს. ჩვენ გვინდა ევროპა, რომელმაც იცის საკუთარი სუვერენიტეტისა და იდენტობის, დემოკრატიისა და სამართლებრივი სახელმწიფოს ღირსებისა და ქრისტიანული მორალის ფასი. თანამედროვე დასავლეთში მიმდინარეობს გააფთრებული დაპირისპირება სუვერენიტეტისტებსა და ულტრამემარცხენე ლიბერალებს შორის, რომელთა დღის წესრიგში ნამდვილად არაა დემოკრატიული დამოუკიდებელი ქვეყნები. ყველანაირი ფასეულობა უნდა გაუქმდეს და მოხდეს ტოტალური ასიმილაცია. საქართველოს პოლარიზაციაზე როცა ჭკუასგო ასწავლიან, რატომღაც ვერ ხედავენ თუ რა ხდება ამ თვალსაზრისით ევროპაში, შეერთებულ შტატებში. ქართველ ფსევდოლიბერალთა უგვანი შეფასებებისგან განსხვავებით, სუვერენიტეტისა და ისტორიული ტრადიციული ფასეულობების დამცველებს, ეგრეთ წოდებულ რუსეთუმეებს კი არ უწოდებენ, არამედ ფაშისტებს, ქსენოფობებს, უკიდურეს რადიკალებს და ეგრეთ წოდებულ ბნელებს. ქვეყნის სუვერენიტეტისა და მისი ფასეულობების სადარაჯოზე ყოფნა ეგრეთ წოდებული რუსული და ეგრეთ წოდებული ფაშისტური ვერასდროს იქნება. ეს ულტრამემარცხენების გამრუდებული აღქმებია, რომელთა დომინირება დაუშვებელია. სულ რამდენიმე წლის წინათ ევროპა იყო თავისუფლად მოაზროვნე ინდივიდუალისტების ერი, რომლებიც მაყობდნენ კონსტიტუციური იდეით, რომ ღმერთმა დაადგინა და დააჯილდოვა თითოეული ადამიანი აზროვნების, მოქმედების, რწმენის, ქცევის, პირადი აზრების, სინდისისა და ინდივიდუალური ინტერესების შესაბამისად. ტვინის გამორეცხვა განიმარტება როგორც ადამიანზე ზეწოლის პროცესი, რათა მიიღოს რადიკალურად განსხვავებული რწმენა სისტემატური და ხშირად ძალადობრივი საშუალებების გამოყენებით. ეს ზეწოლა ამჟამად საფრთხეს უქმნის დასავლურ თავისუფლებას. ნეომარქსისტები და მათი მოკავშირე მედია ამერიკელებზე, ევროპელებზე ზეწოლას ახდენენ, რათა უარი თქვან პოლიტიკურ, სოციალურ და რელიგიურ იდეალებზე და შექმნან დისფუნქციური საზოგადოება. ისინი, ვინც გულმოდგინედ ახდენენ ზეწოლას ადამიანებზე, მიიღონ რადიკალურად განსხვავებული რწმენა, არიან გონიერი გამყიდველები, რომლებიც არიან გლობალური გავლენისა და მაღალი სტატუსების პოზიციებზე. ყველა ხმამაღალი ხმა არის ისეთი, რომელსაც აქვს გლუვი დიდაქტიკური უნარი მახინჯი პროპაგანდით მოწამლოს ჩვეულებრივი ადამიანები რიტორიკული დამაჯერებლობით. დასავლეთის ცალკეული პოლიტიკოსები აკრიტიკებენ მსხვერპლს, ამართლებენ ძალადობას, უკანონობას, ვინც არ ეთანხმება, კრიტიკის დაუმსახურებელ ქარცეცხში აქცევენ. გლობალურ ომის პარტიას სულ რაღაც სამი ევროპული ომი და ევროკავშირში ტოტალური აგენტოკრატიის ჩამოყალიბება დასჭირდა. დღეს ევროპაში ერთი ხელით იმართება ბიუროკრატიისა და მედიის უდიდესი ნაწილი, რაც ევროკავშირის ომებზე ადეკვატური, საკუთარი ინტერესების შესაბამისი რეაგირების არავითარ შესაძლებლობას არ უტოვებს. ის, რომ ევროკავშირის ლოკომოტივი შეერთებული შტატების ფოსტის ვაგონს უწოდებენ, ეს იმ დასავლელი პოლიტიკური აქტორების მოსაზრებაა, რომლებიც ვერასდროს შეეგუებიან ევროპულ კონტინენტზე გარე ძალების დომინირებას. ევროპას, როგორც ცარიელ გეოგრაფიულ სივრცეს, არავითარი ფასი აქვს. ევროპა, როგორც პოლიტიკური სივრცე, ჩვენთვის ძვირფასი და სანიმუშო მხოლოდ იმ სახით შეიძლება იყოს, როგორადაც ის რამდენიმე ათეული წლის წინ ჩამოყალიბდა. ისტორიულადაც მთავარი მიზეზი, რატომაც ჩვენი წინაპარი ევროპისკენ იყურებოდა, ქრისტიანობა იყო. ქართველებისთვის ევროპა იყო ძვირფასი, როგორც ერთმორწმუნე ქრისტიანული სივრცე,
რომელთანაც საქართველოს საერთო რელიგია და ქრისტიანული კულტურა აკავშირებდა. აღნიშნულია ხალხის ძალის 25 აპრილის განცხადებაში. და როგორც პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ყობახიძემ დღეს უნგრეთში აღნიშნა, გლობალური პროცესები გვიჩვენებს, რომ კიდევ უფრო გასაძლიერებელია ძალის ხმევა ჩვენი მრავალსაუკუნოვანი ტრადიციებისა და ეროვნული იდენტობის დასაცავად.